შინაგან საქმეთა სამინისტრომ პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის ფაქტი აღკვეთა. სამართალდამცველებმა სასტუმროს და კლუბის მომსახურე პერსონალი და ქალბატონები მოწმის სახით დაკითხეს გამოძიება პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის და პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემაში დახმარების ფაქტზე მიმდინარეობს. ბათუმში თურქეთის ორი მოქალაქე დავაკავეთ. რომლების დროებით ფლობელობაში არსებული სასტუმროსა და დისკოკლუბის ფართებს ქალბატონებს პროსტიტუციისთვის უთმობდნენ. გამოძიება პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის და პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემაში დახმარების ფაქტზე მიმდინარეობს.